Tagaris rayonis sopel Orbilshi unikaluri jishis ojaleshi ukve agar mokhavt khvinis ertad-erti karkhana 2004 tsels daikhura da mosakhleobistvis bazis movla momgebiani agar aris. Metkhri arkhi Orbilshi chavida da vitarebashi garkveva adgilze tsada. Orbelis ღვინის ქარხანამ წარმოება 2004 წელს რუსეთის სახელმწიფოს მიერ საქართველოსზე დაწესებული ემბარგოს შემდეგ შეწყვიტა. Საგადასახადო დავალიანების გამო ქარხნის ხელმძღვანელობა იძულებული გახდა საწარმო სახელმწიფოსთვის გადაეცა. Როგორც ქარხნის ყოფილმა დირექტორმა აღნიშნა, ღვინის ქარხანა ეკონომიკის სამინისტროზე გადაცემის შემდეგ მთლიანად განადგურდა. ძვირადღირებული დანადგარები კი ჯართად გაიყიდა. 2006 წელს ხელი მოვაწერეთ მიღება ჩაბარების აქტს ეკონომიკის სამინისტროსთან. ეს ქარხანა შეზღუდული პასუხობის საზოგადოება ორბელი გადავიდა სახელმწიფო საკუთრებაში და ამის შემდეგ კარგი არაფერი არ მოხდა რა, ქარხანა გაიძარცვა, განადგურდა, ჩავდოთ მიწასთან გასწორდა. საქართველოში არსებულ ყურძნის ჯიშებს შორის ორბელური ოჯალეში უნიკალურია. მოსახლეობა იმის გამო, რომ ვენახის მოვლას და მოსავლის რეალიზებას ვერ ახერხებს, იძულებულია ვაზის მოვლაზე უარი თქვას და თავის რჩენის სხვა გზა აირჩიოს. გლეხი ვერ აბარებს ყურძენს ვერსად, დამოკიდებულია ვიღაცა აღმოსავლეთიდან მომსვლელებზე, ვაჭრებზე და გლეხის მდგომარეობა არის ცუდად რა. თუ გამობრუნდება დრო და ექნება რაღაცა ფასი ამ ყურძენს ამდენ წვალებას, რომ შვილას ვიხდით წამალში და ისევ წამლობთ, ხო? მანეთად რო ყურძენს წეიღებენ, მაშინ ამოგება გექნება მითხარ, მაშინ ვინ გააშენებს? მაშინ არავინ არ გააშენებს. რუსული ემბარგოს შემდეგ ცაგერის რაიონში ფუნქციონირება ღვინის 4 ქარხანამ შეწყვიტა, რის გამოც ადგილობრივმა მოსახლეობამ შემოსავლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო დაკარგა.